მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმებით ამ საზოგადოებას, საპროცედურო საკითხთა კომიტეტის სხდომას გახსნილად ვაცხადებ. დღეს ჩვენ გვაქვს ერთი საკითხი განსახილველი, როგორც მოგეხსენებათ, ბატონი გივი მიქანაძე იქნა დანიშნული განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის მინისტრად. შესაბამისად, გუშინ ჩვენ ვიმსჯელეთ და მივიღეთ დადგენილება მისი უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ და გამოკლებული წევრის ნაცვლად არის ადგილმონაცვლის საკითხი გადასაწყვეტი, შესაბამისად წარმოდგენილია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პარტიული სიის შემდგომი წევრის ბატონ დავით დოლიძის პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ცნობის საკითხი. ვინ არის მომხრე, რომ ამ დღეს წესრიგით ვიმუშაოთ? მადლობა. ესე იგი, წარმოდგენილია ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ შესაბამისი განკარგულება საქართველოს პარლამენტის გამოკლებული წევრის ნაცვლად მისი ადგილმონაცვლის ცნობის შესახებ არის შესაბამისი წერილი ბატონ დავით დოლიძეზე, რომელიც გულისხმობს, რატომ თქვენ მიმართოთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და თანხმობის გამოხატვის თაობაზე არის პირადი განცხადება და ყველა თანდართული დოკუმენტი, რომელიც არის აუცილებელი იმისთვის, რომ საპროცედურო კომიტეტმა შესაბამისი მოკვლევა ჩაატაროს. ხო, ეს სხვა შორის მე შევამჩნიე და კარგი იქნება თუ კი ცოტა ფოტოს უფრო გარკვევით გავიგებთ, იმიტომ რომ აქ ეხლა ბიბიზე საუბარი ცოტა ჭირს, მაგრამ აქ რადგანაც გარდა იმისა, რომ არის ფოტო, არის ასევე გვარი და სახელი დადგენილი, ამით შესაძლებელია იდენტიფიკაცია ბატონ გურამ. და პირადი ნომერიც გახლავთ. კი ბატონო, შესაბამისად კომიტეტის მიერ იქნა მომზადებული დასკვნა პარლამენტის გამოკლებული წევრის გივი მიქანაძის ადგილმონაცვლის დავით დოლიძის პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ცნობის თაობაზე, რომლის შესაბამისად ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ მოწოდებული იქნა მასალები პარლამენტის გამოკლებული წევრის მიქანაძის ადგილმონაცვლის დავით დოლიძის პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ცნობის შესახებ და კომიტეტმა მიზანშეწონილად მიიჩნია პარლამენტის მიერ ცნობილ იქნას დავით დოლიძის პარლამენტის წევრის უფლებამოსილება. ეს არის დასკვნის პროექტი, რომელსაც აქვს თანდართული დადგენილების პროექტი და თქვენი მხარდაჭერის შემთხვევაში ამ დადგენილების პროექტს წარვადგენ საქართველოს პარლამენტის სესიაზე, რომელიც დაიწყება მალევე კომიტეტის დასრულების შემდგომ. ეს არის საკითხი, რომელიც ერთადერთი საკითხი, რომელიც გვქონდა დღის წესრიგში თუ გაქვთ აი იმის შენიშვნა, მოსაზრება, გთხოვთ რომ ბრძანოთ და გამოთქვათ, შემდეგ გაგცემთ პასუხს თუ არა და მექნება წინადადება, დავაყენოთ კენჭისყრაზე ეს საკითხი და მივიღოთ გადაწყვეტილება უფლებამონაცვლეობის საკითხის დადგენაზე, რომ ბატონ გივი მიქანაძის ნაცვლად ბატონ დავით დოლიძის პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ცნობის საკითხი გადაწყვეტს. ვინ არის მომხრე? კი ბატონო, მიღებულია ერთხმად, დიდი მადლობა, კომიტეტის სხდომა დასრულებულია.